Ну, самцухарот, ეს საქმე რევაზ ხულორდავას ბრალდების საქმე, კიდევ ერთი საქმეა ქართულ სამართალწარმოებაში პოლიტიკური ნიშნით წარდგენილი ბრალდებისა. ბრალდება აბსოლუტურად არის დაუსაბუთებელი, რევაზ ხულორდავა საერთოდ არ იმყოფებოდა იმ ადგილზე. შესაძლოა პროკურატურისათვის ცნობილი გახდა, რომ ამ სუფრაზე, თუმცა მანამდე, რამდენიმე საათით ადრე, მაგრამ იმყოფებოდა სენაკის მუნიციპალიტეტის ოპოზიციური ფრაქციის, ფრაქცია თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენელი და თავმჯდომარის მოადგილე. მათ აიძულეს გარკვეული მოწმეები, მიეცათ ჩვენებები, თითქოს ეს დაჭრა განახორციელა რევაზ ხულორდავამ. უნდა ითქვას რამდენიმე მოწმის სასახელოდ, რომ ისინი არ დაყვნენ პროკურატურის და გამოძიების ასეთ ზეწოლას და მიუხედავთ იმისა, რომ ესენი არიან ვიტყვი წულუკიძე და ბერულავა და მიუხედავთ იმისა, რომ მათ შეუფარდეს ადმინისტრაციული პატიმრობები 20-20 დღე და მთელი ამ 20 დღის განმავლობაში დროებითი მოთავსების იზოლატორში მათზე ხდებოდა ზეწოლა, რათა მათ ხელი დაედოთ ხულორდავასათვის, თითქოს მას ჰქონდა ჩადენილი ეს დანაშაული, ამ ადამიანის ღირსება აღსანიშნავია, რომ მათ ეს მაინც არ გააკეთეს და არ მიცეს გამოძიებას ასეთი უსაფუძვლო ბრალდების წარდგენის შესაძლებლობა თავიანთი მხრიდან. ასევე აღნიშნა, რომ დაზარალებული აბსოლუტურად ურთიერთგანსხვავებულ ჩვენებას აძლევს სამ განსხვავებულ ჩვენებას. პირველ შემთხვევაში თითქოს ის ელექტრობოძიდან ჩამოვარდა, მეორე შემთხვევაში თითქოს ქუჩაში ვიღაცამ სიგარეტის თხოვა და შელაპარაკება მოუვიდა, მესამე შემთხვევაში კიდევ სრულიად სხვა გარემოებებზე და მეოთხე სრულიად განსხვავებული გარემოება, ანუ ეს ხმით და მელოტი თავზე ხელის მოსმით ამოცნობა მან წარმოადგინა სასამართლო პროცესზე. გამოძიებამ არ გაითვალისწინა უტყუარი ალიბი და ნეიტრალურ მოწმეთა მიერ მიცემული ჩვენებები და დაეყოდნო მხოლოდ ვიმეორებ დაზარალებულის აბსოლუტურად უთანასწორებულ ჩვენებებს. რევაზ ხულორდავას ღირსების აღსანიშნავად მინდა ვთქვა, რომ მას თავაზობდა პროკურატურა საპროცესო შეთანხმებას 1 წლის ვადით და ფაქტურად გასულია თითქმის 7 თვეზე მეტი მისი დაპატიმრებიდან, თუ ის აღიარებდა, უბრალოდ დაიბრალებდა უპროსწორეთ ამ დანაშაულს. წინააღმდეგ შემთხვევაში მას საკმაოდ მძიმე სასჯელი ელის. მაგრამ მან ძალიან ღირსეულად განაცხადა უარი, მან თქვა, რომ ის არ მიიღებს და არ დაიბრალებს იმას, რაც არ ჩაუდენია, რის ფასადაც არ უნდა დაუჯდეს ის. მე სრულიად დარწმუნებული ვარ და მინდა სრული მქონდეს ისა გამოთქვა სურვილი და იმედი, რომ ეს მოხდება ზუგდიდის სასამართლოში, თუ ეყოფა მოსამართლეს ესეთი გამბედაობა და ღირსეულ ნაბიჯს თუ გადადგმავს პროფესიული თვალსაზრისით, თუ არა ეს აუცილებლად მოხდება და ეს საქმე საბოლოოდ აუცილებლად დასრულდება რევაზ ხულორდავას გამართლებით. ნახოთ სად, რა ინსტანციაში. ამბობენ, რომ ოპერაციის შემდეგ მეორე დღეს ამ დაზარალებულმა თითქოს მათ უთხრა, რომ მე მგონი რევაზ ხულორდავა მომაკაცი. ის საკრებულოს წევრი იყო, სენაკის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრი და უშუალოდ ჩართული იყო, ძალიან ბევრ მასალებს აგროვებდა, ძალიან ბევრს ლაპარაკობდა, თუ რა კანონდარღვევებს აწარმოებდა სენაკის გამგეობა, ყველაზე მეტად გამგეობა, რა დანაშაულობრივ კანონებს ღებულობდნენ. ამასთან დაკავშირებით სულ ხმაურიანი იყო მისი გამოსვლები სენაკის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თომებზე. თელმა საზოგადოებამ იცის, რომ ეს არის სიცრუე და ტყუილი.